ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ სახალხო დამცველი პანკისის ხეობაში გაემგზავრა. უჩანანოაშვილი ლაფანყურის სპეცოპერაციის დროს გარდაცვლილი ახალგაზრდების ოჯახის წევრებს შეხვდა და ხეობაში არსებულ პრობლემებს ადგილზე გაეცნო. Თელავში საქართველოს ფოსტის განახლებული სერვისცენტრის პრეზენტაცია გაიმართა ახლად გარემონტებული ოფისი საზეიმო ვითარებაში. საქართველოს ფოსტის გენერალურმა დირექტორმა და კახეთის გუბერნატორის მოადგილემ გახსნეს. სერვისცენტრი თანამედროვე ავეჯით და ტექნიკით აღიჭურვა. როგორც კომპანიაში აცხადებენ პროფესიონალებით დაკომპლექტებულ და განახლებულ სერვისცენტრებში მომხმარებელს მომსახურების ახალ სტანდარტს და ახალ პროდუქტს შესთავაზებენ. თელავის შემდეგ კომპანია ახლად გარემონტებულ სერვისცენტრებს ბათუმსა და ქუთაისშიც გახსნის. საქართველოს ფოსტაში დასაქმებულ და რაოდენობა 2673 ადამიანს შეადგენს. მორიგი ახალი სერვისცენტრი გაიხსნა საქართველოში, ამჯერად ქალაქ თელავში, იგივე ხდება ქუთაისში, იგივე ბათუმში და იცით რომ თბილისში 6 სერვისცენტრი აღგახსნეს, რაც შეეხება მომსახურებას, პროდუქტები ორიენტირებულია მომხმარებელზე, ეს არის ყველაზე იაფი მომსახურება ბიზნესის ამ სფეროში, მე ახლა ხელთ მაქვს გიაბარათი, რომლის გაგზავნის ღირებულებაც არის 1 ლარი მთელი საქართველოს ტერიტორიაზე და პირველად განვიხილავ ქუჩის საფოსტო ყუთს, რომლის საშუალებითაც გავაგზავნი ახლა აი ამ ღიაბარას. დღეს თელავში გაიხსნა საქართველოს ფოსტის ახალი მომსახურების ცენტრი, რაც რა თქმა უნდა მისასალმებელია და საამაყო არის. როგორც ხედავთ, აქ ყველაფერი არის გაკეთებული იმისათვის, რომ ადამიანებმა უფრო მოხერხებულად, უფრო სწრაფად და იაფად შეძლონ მათთვის ასრულებული კორესპონდენციის გაგზავნა საქართველოსა და მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში. ეს რა თქმა უნდა არის მისასალმებელი და დღეს აქ ნამდვილად უფრო ძალიან კარგი და ლამაზი განწყობა. სასიხარულო და სასიამოვნოა თელავისთვის ასეთი კარგი მაღალი დონის სერვისცენტრის გახსნა. აქ მუშაობენ ძალიან პროფესიულად, მაღალი დონის კომუნიკაბელური და ძალიან კეთილგანწყობილი ახალგაზრდები.